იყო ყოველთვის მომავალი მეტად კითხვადი და არ არის ძალუც სვალოს აზრი ჟამთან სველობაში. სასაცილოა, გუშინ სწავლას განვიკითხავდი. ეს კი ვდგავარ და განვიკითხავ უსწავლელობაში. გაზრდა თუ არა, არც ნაკლები არის არაფრით, რომ მე-17 დევლინები ტიალ ქვეყანას. თუ ვერ დავფრინავ, საყრდენად მაქვს მთა და ქარაფი, ზატყვთის წავარი, სადაც ხალხის რწმენა ეყა, წლებისან, თუნდაც საუკუნის განმავლობაში. და თავი ყველას დაკარგული ცხვარი გვეგონა. უფალს შევთხოვდი არ წივისფრთებს კაცთა მოდგმაში მან კი რატომღაც მეღურობის მომცაბედობა. გაიზრდები და მიხვდებიო მიმეორებნი. 100,000 ჯერ ბოლომდე და შემდეგ თავიდან. წლები ბავშვობის უმოწყალოდ ნელამტოვებია. წლები ბავშვობის უმოწყალოდ სწრაფად გავიდა. თაში ვდგავარ და ორი ფეხით მიწას ვამძიმე. პოეტის ანდაც ღმერთმა უწყის რისიერი. დამკრავს და მცირედ ბავშვობის ლებს მეტად ვამცირე. კაცის ხეულით, ბავშვის სახით, გულით ხნიერი.